enfants de la patrie, le jour de gloire est arrivé. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé. L'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons. Marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, თქვენ წინაშეა გადაცემა Press Review, მე მისი წამყვანი ვარ გიორგი ბურჯანაძე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე პრობლემებზე, მიმდინარე პროცესებზე და იმ ახალ ამბებზე, რამაც მე პირადად დამაინტერესა და იმედია თქვენს ამ საკითხებს ინტერესით დაუგდებთ ყურს, რომელსაც მე განვიხილავ. ახლა პირველი პროცესი მოგეხსენებათ, რომელიც მიმდინარეობს პარალელურად ჩემ გადაცემასთან ერთად, ეს არის ის, რომ თავრობის შემადგენლობა მტკიცდება. ფაქტობრივად ეს არ არის რაიმე ახალი შემადგენლობა, თუმცა არის მხოლოდ და მხოლოდ ახალი პრემიერ-მინისტრი და მოდი გავყვეთ ბატონი გიორგი კვირიკაშვილის ახალ ინიციატივებს, რომელიც მან წარადგინა თავის გამოსვლებში. უპირველეს ყოვლისა მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ გადაცემებში არაზოს არაერთხელ გვილაპარაკე ისეთ პრობლემატურ საკითხებზე, როგორიც არის IAP კრედიტის პროგრამა და არაერთხელ გვისაუბრე იმ თემაზე, რომ IAP კრედიტების პროგრამიდან სამწუხაროდ ამოვარდა ეგრეთ წოდებული სტარტაპების დაფინანსება. ანუ იმ ადამიანების დაფინანსება, რომელსაც არ მიუღიათ ბიზნესში დღემდე მონაწილეობა და რომელთაც აქვს გარკვეული ქონება, რომელთაც აქვს სურვილი, რომ ნორმალური, ესე იგი, კრედიტების პირობებში თავიანთი შესაძლებლობა გამოიყენონ და ქვეყანას რაღაცი წააგნენ და დაეხმარონ. ამ მიმართულებით პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა გააკეთა შემდეგი განცხადება, რომ განსაკუთრებულ აქცენტს ამ ეგრეთ წოდებული სტარტაპების გაცემის დროს გააკეთებს ახალგაზრდობაზე, რათა მათ შეძლონ თავიანთი ახალი ბიზნესების დაწყება. აწარმოეს საქართველოში ეს პროგრამა უკვე კარგახანია მუშაობს და სამწუხაროდ ის გადაქცეული იყო, ცალკეული გადაქცეულია, მოდი ასე ვთქვა, დღევანდელ ვითარებაში ცალკეული საბანკო სექტორების და მსხვილი ბიზნესის კიდევ უფრო გამდიდრების წყაროთ და მათთვის IAP კრედიტების მოპოვების წყაროთ. ხოლო ამ IAP კრედიტები კი თავისთავად დგებოდა ჩვენი გადახდელების ჯიბიდან და გადახდელები ვაფინანსებით ფაქტობრივად კიდევ უფრო, რომ გაგვემდიდრებინა ჩვენი ესეც მდიდარი ფენა და მათთვის ხელშემწყობი რეჟიმი შეგვექმნა ქვეყანაში მათ კეთილდღეობის უფრო ზრდის აუცილებლობიდან, ბრჭყალებში თქვა აუცილებლობიდან გამომდინარე. აი ესეთი პრობლემა დგას. მე არაერთხელ მითქვია და ჩვენ ასე ვთვლით, რომ ეს პრობლემა, რომელიც ჩვენთან დგას, უმუშევრობის პრობლემა, თუნდაც ახალგაზრდობაში და ამას ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, უნდა გადაწყდეს ადამიანების ინიციატივის ხარჯზე და იმის ხარჯზე, რომ სახელმწიფომ შეძლოს ამ ადამიანების მხარდაჭერა ამა თუ იმ ფორმით. აი ეს არის ზუსტად ის სტარტაპები, რომელიც განსაკუთრებული ბულად დაეხმარებოდა ჩვენ საზოგადოებას თვით დასაქმების პროცესში და ქვეყანას წინსვლაში, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც მუშაობს, შემდეგ ის იხდის გადასახადებს მოგეხსენებად და ასევე აუცილებელია საშუალო ფენის შექმნა, რომელიც საზოგადოების წინსვლაში არის განსაზღვრელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ამ უმუშევრობის პრობლემატიკას ვერ დავძლევთ ვერანაირად. ქვეყანაში მოგეხსენებათ არის სადღაც 78%-ამდე უმუშევარი, ამას კიდევ დავამატოთ, რომ არის ძალიან დიდი რაოდენობა პენსიონერების და ქვეყანა გადაიქცა უმუშევრების და პენსიონერების საზოგადოებად, დასაქმებულთა ძალიან მწირი და კიდევ უფრო მწირი კიდე ბიზნეს გარემოში ჩართული ადამიანები. ასეთი სახელმწიფო დიდხანს ვერ იარსებებს. ამიტომაც არის, რომ სერიოზული რეფორმები
არაერთხელ მომიწოდებია ამისთვის თავრობისთვის. ამიტომაც არის ქვეყანაში სერიოზული რეფორმების გატარება აუცილებელი, რომ საზოგადოებამ შეძლოს ამ პრობლემებიდან გამოსვლა. სხვა შემთხვევაში პროცესები ძალიან ცუდი მიმართულებით მიდის. აი დღესაც ერთ-ერთ ბანკში ადამიანი შევარდა და მის გაძარცვას ცდილობდა და რატომღაც ეს კრიმინალური მიმართულება თანდათან იკრებს. რატომღაც კი არა, ნუ ასე არის სოციალურად, როდესაც ადამიანი უმძიმეს პირობებში იმყოფება, ის დგავს ისეთ არაადეკვატურ ნაბიჯებს და ის არის ყოველთვის და ის და როგორც დაუცველი ადამიანი ყოველთვის ასეთ მდგომარეობაშია. შეუძლებელია შევცვალო ჩვენი სამწუხარო რეალობა, თუ არ იქნება სახელმწიფოსგან ალალი პატიოსანი რეფორმები, არ იქნება სახელმწიფოსგან გატარებული ნამდვილი ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, არ იქნება შეჩერებული ეს კარტელური ურთიერთობები და რაც მთავარია, არ მოხდება ქვეყანაში სერიოზული მონეტარული პოლიტიკის გატარება, იმიტომ რომ ამ პირობებში, რა პირობებში საქართველოა, ამ ფულის დევალვაციას ის ვეღარ გაუძლებს, სადღაც დაახლოებით 40%-ს გადააჭარბა, 45%-ამდე არის. არამყარია ქართული ვალიუტა, შესაბამისად ძალიან ძვირ მდგომარეობაშია საქართველოს ბიუჯეტი და ხვალზე ეს სერიოზულ გავლენას მოახდენს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ამავე დროს მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ მოხდეს სახელმწიფოში სერიოზული ცვლილებები. ამ ცვლილებების გარეშე, თუნდაც სამთავრობო ცვლილებების გარეშე, შეუძლებელია ჩვენი გარემოს შეცვლა. ამ გარემოში ცხოვრება უკვე შეუძლებელი ხდება. საკადრო პოლიტიკა არის უმძიმესი ქვეყანაში და ეს ბჭყალებში, რომ ვთქვათ, პირდაპირ თუ ღარიბაშვილის დამსახურება, როდესაც ადამიანები ინიშნებიან არა თავისი პროფესიონალიზმის, არა თავისი გამოცდილების, არამედ მისი ნათესაობის გამო. აი ესეთი მდგომარეობა იყო. ბატონმა კვირიკაშვილმა კიდევ რამდენიმე დადებითი მესიჯი მოგვაწოდა ამ მიმართულებით, რომ საჭიროა ურთიერთშეთანხმებული მუშაობაო საზოგადოებასთან, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ ისეთ ძიმე მდგომარეობაში, როგორიც აქამდე ვართ. ჩვენ ართო რაღაც გარკვეული სპექტაკლის მონაწილეებიო და ჩვენ ვერ შევძელითო ერთმანეთთან მისასვლელი გზების მოძებნები. ძალიან სერიოზული მესიჯია, ქვეყანას ნამდვილად ჭირდება შერიგება, ერთმანეთთან ურთიერთობების ნორმალიზაცია. მე ახლა არ გულისხმობ ახლა ნაცმოძრაობას ნამდვილად, უბრალოდ კვირიკაშვილმა ეს განაცხადა ახლა თუ არ ვხვდები თავისუფალ დემოკრატებთან შეხვედრაზე და ამ პირობებში მე მას სრულიად ვეთანხმები, მაგრამ ეს მესიჯები არის განსახორციელებელი და რამდენადაც ახლა ეს არ უნდა გადაიქცეს წინა საარჩევნო დაპირებებად, ანუ ამირჩიეთ და შემდეგ, ნუ არჩევამდე ვამბობ სიმართლეს, ამირჩევენ, ამის შემდეგ მავიწყდება. აი ამას არ უნდა გადაყვეს ეს იდეები, იმიტომ თავისთავად ეს სწორია, ასე უნდა გაკეთდეს. მართლა მე როგორც ახლა ცუ წამყვას ყოველთვის მავიწყდება, რომ დღეს ჩემთან ერთად ამ გადაცემას წაიყვანს მარინა ჯიბღაშვილი, უბრალოდ მე შესავალი მაქვს ძალიან გძელი და 1-2 წუთი კიდევ დაგტანჯავთ ჩემი ამ ძიმე გამოსვლით. ანუ ყოველთვის ასე ხდება საქართველოში, სანამ ადამიანს აერჩევენ თანამდებობაზე, სანამ ის გახდება რაიმე სოლიდური პოსტის მქონე, ის იძლევა ძალიან სერიოზულ დაპირებებს და შემდეგ ამ სერიოზული დაპირებებისგან არაფერი არ რჩება, რჩება მხოლოდ და მხოლოდ ჰაერი. ესე იგი, ჩვენ ასეთ მდგომარეობაში ვართ რა დღევანდელ დღეს. ან უნდა გადავდგათ სერიოზული ცვლილებებისკენ ნაბიჯები, ან დავრჩებით უმძიმეს ვითარებაში. აი ამის თქმა მინდოდა. მარინა, ხომ არ შემომიერთდები ახლა შენ გარკვეული მოსაზრებებით, რამდენად შეძლებს ახალ დანიშნული პრემიერი თავის, ან უბრალოდ გაამართლებს თუ არა ის თავის დაპირებებს და შეძლებს თუ არა მოძრაობას ამ მიმართულებით და მოველოდე თუ არა ამის შემდეგ რაიმე ცვლილება. უბრალოდ შეუცვლელად იმ გუნდის რაც არის და მოველოდე თუ არა ამავე დროს ამ გუნდის ცვლილებებსაც. მოგესალმებით პირველ რიგში. მე ხა ახალი წლის წინადღეებია და პირველ რიგში იმედი მინდა გამოვთქვა, რომ გაამართლებს ვთქვათ ადამიანს, მაგრამ ესეთი მომენტია, რომ ხა პრემიერ კვირიკაშვილის
ვთქვათ, ვარგისიანობა თუ უვარგისობა, ეხა გუშინდლიდან არ იწყება, ხო, როგორც პოლიტიკოსის, როგორც კაბინეტის წევრის, მას უკვე საკმაოდ გამოცდილება აქვს ამ მთავრობაში მუშაობის და ეხა მაინც და მაინც ვთქვათ, აი ამ გუნდის მუშაობის მიღმა გუშინდლამდენაც არ იდგა. მაგრამ უკვე პრემიერის კანდიდატის და მე უკვე პრემიერის რანგში ხავს 2-3 ამეც ვადევნებ თვალყურს მის განცხადებებს და ვთქვათ შემიძლია ვთქვა რომ წინაპირობა ურიგო ნამდვილად არ არის იგივე მე სოციალურ ქსელში მოვიწონე კიდეც როდესაც მან განაცხადა რომ ვთქვათ ანტირუსული პრორუსული გაწყობილებების ზრდა საქართველოში მისთვის შემაშფოთებელია. გასაგებია მარინა, მაგრამ ეს ხო ამთავრობის დამსახურებაც არის? ხო, იმიტომ ას თქვი, რომ აი აპასუხეს მგებლობის განის მიღმა ვერ დგას, იმიტომ რომ ის ამ კაბინეტის წევრი ბოლო წუთამდე იყო ხელისუფლებაში მოსვლიდანაც ოცნების თავრობის ვთქვათ პრემიერ ღარიბაშვილის გადადგომამდე ის ბოლომდე ამ კაბინეტის წევრი იყო, ამ გუნდის წევრი იყო და რა თქმა უნდა თავისი წილი პასუხისგებლობა ჯერ ეკონომიკის მინისტრის და მერე საგარეო საქმეთა მინისტრის ვთქვათ პოზიციებიდან რა თქმა უნდა მას აკისრია. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხა მაინც არ არის სასურველი, რომ თქვა ადამიანმა დაიწყო მოღვაწეობა რაღაც ახალი კუთხით და თქვა ჩვენის დავტვირთოთ რაიმე ნეგატიური, თუმცა ეს მას სავსებით არ სავსებით არ ათავისუფლებს თქვა აი პასუხისგებლობისაგან, რასაც შენ სავსებით სამართლიანად შეეხე. ხა რაც შეეხება აი ამაზე მინდა თქვა ეს კონსტრუქციულობის საკითხი, რომელიც თქვა გუში ფრაქციებთან შეხვედრის დროს პრემიერ გვირიკაშვილმა გამოთქვა, თუ არ ვწდები კონკრეტულად თავისუფალ დემოკრატებს უთხრა, რომ უფრო გახსნილი იყოს ურთიერთობა მასთან. ასევე პოზიტიურად, არ ვიცი რამდენად პოზიტიური იქნება ის განცხადება, ანუ ის რადიკალური ტონი შეარბილა მან, როცა თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტი მუშაობს თავის რეზიდენციაში და უნდა დარჩეს თავის რეზიდენციაში და იმუშაოს და კიდევ ერთხელ თქვა, რომ თქვა მე პატივცემო პრეზიდენტის ინსტიტუტსო. ხა წინა პრემიერისთვისაც რო გეკითხა, ისიც აუცილებლად გეტყვა და მე პრეზიდენტის ინსტიტუტს პატივცემო, მაგრამ თქვა უკვე განცხადებები მისი დაქმედება მისი სავსებით სხვა რამეს მიანიშნება. ეს შეტყობა, ეს განცხადება არ იქნება, რომ მე უშუალოდ საბჭოში მუშაობაში, უშუალოდ საბჭოს მუშაობაში მონაწილეობას არ მიიღებ. რა თქმა უნდა, გუშინ განაცხადა იგივე კვირიკაშვილმა, რომ დროის თქვა თავისი გრაფიკის ალბათ თქვა სავარაუდოდ ძიმე გრაფიკი მას ექნება, განაცხადა რომ უშიშროების საბჭოს ხდომებს აუცილებლად დაესწრება. მას ეს აპრიორში განასხვავებს ღარიბაშვილისგან, რომელმაც აი უშიშროების საბჭოს ალბათ გასანეიტრალებლად ეს რაღაცა გაურკვეველი წარმონაქმნი ანტიკრიზისული საბჭო შექმნა, რომელიც კაცმა არის ის რატომ არის შექმნილი და საერთოდ საზოგადოების დამოკიდებულება მის მიმართ არის ძალიან კითხვის ნიშნებით და ძალიან უარყოფითი დამოკიდებულებით სავსე. და ხა ანტიკრიზისული საბჭოს ხელმძღვანელებმა და თანამშრომლებმა ხა წარმოგიდგენთ, თვითონ არიციან თავიანთი ხელფასი, აქედან გამომდინარე თავიანთი გაწეული მუშაობის შესახებაც მე მგონი ძალიან გაუგებრობაში არიან ჩავარდნილი და თუ იციან ხელფასი და როგორ ცხვენიათ. არ მგონია, არ მგონია სირცხვილის ხაც არ მგონია, იმიტომ რომ მაგათი ჰაბიტუსებიდან და მზერიდან გამომდინარე რაღაცა არ ჩანს, რომ ისინი თქვა მორიდების თქვა ხაწვები აქვს შეფაკლული, რაღაცას ვერ ვიტყვით. თავი რა მომენტია ქალბატონო, მაგრამ ეხლა მე რა მგონია, რომ უნდა ალალა და პატიოსანად უნდა წავიდეს დამოკიდებულება საზოგადოებასთან. მე ვფიქრობ, რომ ამის ნიშნები გამოჩნდა. პიარ ტექნოლოგიური ხრიკებით, პიარ ტექნოლოგიური ხრიკებით ვერ გავა ვერავინ. 70%-იანი უნდობლობა პოლიტიკური სისტემისადმი ამას ნიშნავს, თორე ხა პოლიტიკური ხრიკების მეტი ჩვენ რა ვიცით, მაგრამ ვერ გავა ფონს ელემენტავად. ეს პარტიოსანი არის დამოკიდებულება და მთავარი გამოწვევა უმუშევრობა. აი, რაც არის ახლა პრინციპში, მას არ უთქვია, რომ აწარმო საქართველოს ფარგლებში თავიდან იყო ეს ასე ვთქვათ სტარტაპების, ანუ
ახალი ბიზნესების და დამწყები ბიზნესების ხარდაჭერის პროექტი, მაგრამ ეს ჩააგდეს და ის იყო ამ დროს ეკონომიკის მინისტრი. მე ამას ვერ დავივიწყე, იმიტომ რომ არაერთხელ მითქვია და მე დავიწყე. კი ხო, თვითონა მე დავიწყე ამაზე საუბარი. ეხლა როცა გუშინ ამას ამბობდი და შენ ეხლა მე თვითონ დავივიწყო ეს, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრს დღეს გააახსენდა ეს პროექტი, რომ ასეთი რამ უნდა გააკეთდეს. ერთხელ კარგია, მაგრამ აი ალა და პატიოსთან დამოკიდებულებაში იმას გულისხმობ, რომ მას უნდა ეთქვა, რომ იცი, ჩვენ ეს მიმართულება ჩავაგდეთ, ახალი სამუშაო ადგილების, ახალი ბიზნესების დაწყების პროექტი ჩავაგდეთ, არ გაგვიკეთებია ამ ორი წლის განმავლობაში, რომ აწარმოე საქართველოს, ესე იგი, ფარგლებში ეს ფორმატში ეს არ მოხდა და ნუ ეხლა კარგი, ნუ იტყვი იმას, რომ რა მიმართულებებით დაიხარჯა ეს საბიუჯეტო თანხმები და თანხები და ეს მიმართულება სწორი იყო თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგი იქნებოდა თუ ამას ამაღლა საჯარო იტყოდნენ რა. თან თუ აუცილებელია, ერთი რამ აუცილებელია, რაღაც ნუ ეროვნულ თანხმობის პროცესზე ძალიან ხმამაღალი სიტყვა, მაგრამ ურთიერთობის და ურთიერთქმედების პროცესი რო აუცილებელია, ეს თავისთავად ცხადია. ხო, აი მთავარი მაინც ამაში ის არის, რომ აი იგივე ახალი პრემიერის განცხადებები, რომელიც თქვათ მე და სხვა ალბათ როგორც ჩვენმა კოლეგებმა პოლიტიკოსებმა პოლიტოლოგებმა, ისე ჩვეულებრივი უბრალო საზოგადოების წარმომადგენლებისათვისაც კი არ უნდა ტოვებდეს შთაბეჭდილებას იმისას, რომ საარჩევნო წელი იწყება და ხელისუფლების შერბილებული თქვათ ტონი რაღაცა საკითხებისადმი ეს არის რაღაცა აი თქვათ მერკანტილური მოსაზრებებით გამოწეული, არამედ ეს უნდა იყოს მარტო ჭეშმარიტად ჯამთელი პროცესი და პირველ რიგში თვითონ ხელისუფლების სწრაფა იმისკენ, რომ აი არჩევნებამდე დარჩენილი საკმაოდ მოკლე დროში შეძლონ მათ ამ დაგროვილი პრობლემების გადაჭრაზე, ალბათ თვითონვე ვერ იოცნებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაიაზრონ ის მაინც, ვთქვათ, რა შეცდომები დაუშვეს, ასევე აღიარება ამ შეცდომის. მე ვიტყოდი, ბოდიშის მოხდაც კი, ხა შეიძლება ეს ზუსტად პირდაპირი მნიშვნელობით არა, მაგრამ გამოსწორების ჯანსაღი მცდელობაც ეს შეიძლება ჩვენ აღვიქვათ, როგორც ერთგვარი ბოდიში ამორჩევლის წინაშე. ფაქტი მაინც ფაქტად რჩება, რომ ეხლა ეს ბოლო ორი დღე, რომელიც ახალი პრემიერის რანგში კვირიკაშვილისგან განცხადებები ისმის, ჩემთვის პირადად, როგორც ჟურნალისტისთვის, როგორც საზოგადოების ერთ-ერთი წევრისთვის, ნამდვილად ვერ ჩავთვლი, რომ ნეგატიურია. ეს უხარაზე დამყარებული და რაღაცა. ხო, არ შეიმჩნევა მისთვის აი ეს ყოყლოჩინა პოლიტიკოსის, ყოყლოჩინა ჩინოვნიკის გამომეტყველება თუ უბრის მანერა თუ ის ფრაზები, რითაც ისინი საუბრობენ. მე მინდა ვთქვა, რომ ეს მათგან კეთრად განსხვავებულია და იმეც ვიტოვებ, რომ ასე გაგრძელდება. Ну да, ეს არ აღმოჩნდება მორიგი სიცოცხლე და შემდეგ არა. Да, საარჩევნო კეკლუსობა, რომელიც კი, რა თქმა უნდა. ახლა იქ სერიოზული განცხადება გააკეთა, რომ არ უნდა შეგვეშინდეს თამამი ნაბეჯების გადადგმის და ეს შეეხება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობის საკითხს და ჩვენ დამოკიდებულებას ხაზებთან და ოსებთან. მაგრამ ამავე დროს, ესე იგი, ჩვენაც არ უნდა თამამი ნაბიჯები გადავდგათ, ეს ახლა ნუ შევხედავთ ისე, რომ საქართველოსზე არ დამოკიდებული ბატონ მომავალ პრემიერ-მინისტრს მიმართ, ამიტომ ეს არჩეულია ფაქტიურად, ხამ ჯერავს ახლა დაამტკიცებენ ამ თავრობას პარლამენტში. იგივე თამამი ნაბიჯები უფრო მეტად არის გადასადგმელი ქვეყნის საშინაო პოლიტიკაში იმ რეფორმების აუცილებლობიდან გამომდინარე, რაც საზოგადოება სჭირდება. დღევანდელ მდგომარეობაში არაერთხელ გვითქვი, აი რა მდგომარეობაშია სასამართლო სისტემა, დღეს უკვე თვითონ სასამართლო სისტემის შიგნით წავიდა დაპირისპირება და ქალაქის სასამართლოს მაგათ არ მოწონს ახალი სასამართლოს ხელმძღვანელობა, ის თulis რო საერთოდ მთლიანად საბჭო, ასე ვთქვათ, იუსტიციის საბჭო უნდა გადადგეს, რომ არ ეხმარება ახალი არჩეული სასამართლოს თავმჯდომარე და ასე შემდეგ. ანუ ერთი სისტემა დაულაგებელია. შტოებში, ხელისუფლების შტოებში გაყოფის პრინციპი დაულაგებელია. სახელმწიფო მოწყობის პრინციპი არ ვიცით როგორ არის, ანუ საარჩევნო სისტემაც კი არ ვიცით როგორ დაალაგდება ნორმალურად, თუმცა მაჟორიტარების რაღაც უბედურების შემოტანა უნდათ, როგორც ვაკვირდები, ვერ დავარქვი მე იმას მაჟორიტარულ სისტემას. Ну
რაღაც აბსურდებთან, ანუ რაღაცა გვჭირდება სერიოზული მიდგომები, როგორც საარჩევნებთან, ისე ქვეყნის სახელმწიფო მოწყობასთან, ისე სასამართლო სისტემასთან, ისე საერთოდ ადამიანებს შორის ურთიერთობაში და გარემ. აი მთელი ეს პასუხგებლობა დღეს უნდა დაევალოს მან და ახალმა პრემიერ-მინისტრმა რა. არ უნდა იყოს საერთოდ ესე იგი ისეთი განცხადება, რომ რაღაც არის ავანტიურა მაგალითად გესმის და რომ აი მე რო დღეს დაგვირდები ხვალ უკვე პასუხს არ ვაგებ ამ ავანტურაზე. ხო, სამწუხაროდ ჩვენ ამის 25-წლიანი გამოცდილება გვაქვს ამ მრჩეველს, როდესაც ჩვენს მიერ თითქოს დაარჩეული პოლიტიკოსები მართლა მეორე დღეს უკვე ივიწყებენ ვალდებულებებს, რომელ აი ხა შენ წეღან შეეხე, თამამი ნაბიჯების არ უნდა გვეშინოდესო და თამამი ნაბიჯებში ხო ის გულისხმობდა შერიგებისა და თანხმობის პროცესს და ტერიტორიული მთლიანობა. მეც ნახე ეს განცხადება და ყურადღება მინდა ახლა შენის გადმოვიტანო, როდესაც მას კითხეს კონკრეტულად მინისტრ ზაქარეიშვილთან დაკავშირებით, მან ახალმა პრემიერმა თქვა, რომ ზაქარეიშვილის მოსაზრებები საკმაოდ საინტერესოა. ეხლა მე არ ვიცი მან ზაქარეიშვილის მოღვაწეობა, ალბათ ერთად დაიწყეს მათვაცნების მთავრობაში და საკმაოდ რო ქონდა თვითონ კვირიკაშვილს, რომ მისი მოსაზრებების ინტერესი თუ ინტერესობა ძალიან კარგად შეემჩნია და გაცნობოდა. და ეხლა ცოტა მე მიჭირს ამის თქმა, ეხლა რას უძახის ახალი პრემიერი საინტერესოს და ახალ მოსაზრებებს, ჩვენც ძალიან გვაინტერესებს, თუმცა ახალ პრემიერს ამ მიმართულებით არ უნდა დაავიწყდეს საზოგადოების ის მკვეთრად უარყოფითი და სამართლიანად უარყოფითი დამოკიდებულება და პრეტენზიები ასევე პოლიტიკური სპექტრის მიმართ, რომელიც მინისტრ ზაქარეიშვილის წინთან დაკავშირებით არსებობს. მე ხა ჩავთვალე, რომ რაღაცა პოზიტიურ კონტექსში თქვა, რომ მას აქვს საინტერესო მოსაზრებები, ხა ჩვენ ძალიან გვაინტერესებს. თამამ ნაბიჯებზეა საუბარი, თუმად უნდათ საზოგადოების ზნდობა. რატომ უნდა ველოდოთ ამას ზაქარეიშვილის ინიციატივისგან? აი ჩემთვის ეს გაუგებარია. ხო, მაგრამ მე ზოგადადაც რო ვთქვათ, ესა თუმართლა თამამი ნაბიჯები უნდა, თუმართლა სწორი საკადრო პოლიტიკის წაყვანა უნდა, თვითონ უნდა დაფიქრდე რა იქნება და როგორ იქნება ეს რა ნაბიჯებია გადასადგმელი. ჩვენ აქედან არ უკარნახებ თვითონაც ჩვენ ჩვენზე უკეთესად ესმის და იცის. აი ეს საკადრო პოლიტიკა და ის რო არც არანაირი ცვლილება რო არ მოხდარა მთავრობაში, უკვე სერიოზული უარყოფითი ბეჭედია და უარყოფითი ნიშანია, მაგრამ რა თქმა უნდა, მას აღარ აქვს 20 დღე, შეიძლება ერთვემდე მას აქვს, რომ ახალი მინისტრთა კაბინეტი ჩამოაყალიბოს და თქვა კიდევაც. ისე ამაში პოზიტივით შეიძლება დავინახოთ, რომ ნაჩქარევი გადაწყვეტილება არ იყო. მიიღებდა ერთ დღიან გადაწყვეტილება. რატომ ჩვენ გვახსოვს ერთ დღეში და ნახევარ დღეში დაკომპლექტებული ეგრეთ წოდებული კაბინეტები, რომელიც მერე ხუხულასავით იშლება. იშლება და ნუ მიუღებელია საზოგადოებისთვის. თუ საუბარია ურთიერთშეთანხმებულებაზე, ზუსტად ეს არის, რომ ამ ახალი კაბინეტის ჩამოყალიბების პროცესში საზოგადოებრივი აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, აი როდესაც ისინი პრესაში გასაჟღერებლად ამბობენ ფრაზას, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები, ეს კონსულტაციები მარტო ისეთი შიდა სამზარეულოში კი არ უნდა მიმდინარეობდეს, ეს კონსულტაციები უნდა იყოს ჯანმრთელი კონსულტაციები და უფრო ფართოდ უნდა გამოიხედონ არა ეს პატარა იმიდან სარკმელიდან, არამედ უფრო გააღონ ფანჯარაც და გამოიხედონ და ისინი აუცილებლად დაინახავენ ადამიანებს, იმიტომ რომ ხა ძალიან ხშირად აპელირება ხდება, რომ კადრებით არიან შეზღუდული. შესაძლოა თავიანთ სამზარეულოში შესაძლოა კი არიან შეზღუდულები, მაგრამ საზოგადოებას ახლა ასეთ იმაზე ნუ დაიყვანენ. საზოგადოებაში არ არის ასეთი კრიზისული სიტუაცია, რომ ხო, მაგრამ თვითონაც ესმით, რომ საზოგადოება პოლარიზებულია. მე იმედი მაქვს, რომ ამაში ნაციონალური ნაცი ყოფილ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არ გულისხმობს დანარჩენ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, დანარჩენ საზოგადოებას, რომელიც იმ 70%-ს, რომელიც არ ენდობა იმ პოლიტიკურ სისტემაში, რომელიც ანუ აი ამ 70% ში უნდა მოიძებნო ზუსტად აი ეს აქ უნდა იყოს ეს ჯანმრთელი მესიჯები წამოსული აქედან და არა თქვა აი ამ უიმედო 70%-ის მიღმა არიან, მე ფიქრობ დღეს ნაციონალური მოძრაობაც და ოცნებაც. მე ზუსტად ასე ვთვლი, რომ კეთილი თვალებით უნდა მოხდეს ერთმანეთის შეხედვა, რაღაც ურთიერთობები უნდა დაალაგდეს, რამდენად ის მოახერხებს. ჩემთვის ჩემგანაც კეთილი სურვილია ის, რომ მან ეს მოახერხოს, რაც თქვა შეასრულოს და არ იყოს შემდეგ იმაზე საუბარი, რომ ეს რაღაც ავანტიურა იყო, იქ მოვტყუდით, იქ ისე არ გაკეთეთ და ამას ჩვენ არ გავაკეთებ და სადღაც არა აქ რომელ
ადგილ. Უпростоვეთ რომელ კოშკში მიიღება ეს გადაწყვეტილება, საჯაროდ უნდა იყოს ეს ნაბიჯები გადადგმული და დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში ბნელი ტალანების ეს ძველ კიდე. Да, საერთოდ ეს აღიარება მხოლოდ და მხოლოდ ნდობას შემატებს დღევანდელ მთავრობას, ეხა ვისაც არ უნდა ეს ღაპარი მოუყვნენო პრემიერ ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით არსებული მთავრობა მიღწევებისა და წარმატებების პიკში იდგა, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეხა ამ ზღაპრების ბალის თავს როსდებენ თვითონაც არ იჭერენ. შეუძლებელია ესეთი პოლიტიკური ტექნოლოგიების გამოგონება, მე როგორც პროფესიონალი ვამბობ, რომ გადაარჩინოს, რომელიც გადაარჩენდა ამ მთავრობას. ამ შემთხვევაში ესეთი წარმოუდგენელი და ამიტომაც ვთქვი, რომ ალალი და პატიოსანი დამოკიდებულება საზოგადოებისადმი, იმ პრობლემატიკისადმი, რაც ჩვენ გვაქვს. იმ გამოწვევებზე პასუხი ადეკვატური და რა თქმა უნდა, უმუშევრობა როგორც შიდა პოლიტიკის მთავარი პრობლემა უფრო როგორც მათრახი საზოგადოების წინააღმდეგ მიმართული გაღატაკება საზოგადოების უმძიმე მდგომარეობაში ჩაგდება პროფესიონალების და საზოგადოების ეს სრული იგნორირება, კაბინეტებში გამოკეტვა, უზარმაზარი ხელფასები პრემიერ დანამატები და ქოლგის დამჭერები შტატები. რა თქმა უნდა, და ქოლგის დამჭერები როგორც ასეთი საზოგადო მოღვაწეების რანგში. Ну, а ესეთი ეს სიტუაცია თუ არ დაიშალა, თუ კი რაღაც სახელმწიფოს ელემენტები არ შედგა, წარმოუდგენ ადამიანმა უნდა დაინახოს რაღაც, რომ სახელმწიფოს ელემენტები არის შემდგარი, ეს არ არის სახელმწიფო ქაოსის, ანუ შევარნაძის, ეს არ არის ძალადობის სახელმწიფო სააკაშვილის და ეს არ არის მონოპოლისტების, ანუ სამი მსუქანას სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რომლებიც ისრუტავენ თელ ნაღებს, რაც ქვეყანას გააჩნია და დანარჩენი საზოგადოება არის ზღვარზე, იმ ზღვარზე, რომელზეც ნუ არც მინდა ვილაპარაკო, 380 კიდევ ერთხელ ამბობ, თვითმკვლელობაზე ბამდე მიყვანა ქვეყანაში, 500-მდე ბავშვი იღუპება არასრული კვების გამო და არის უმძიმესი მდგომარეობა. აი ესეთ უმძიმეს სოციალური და პოლიტიკური გამოწვევებია ქვეყნის წინაშე. რაც არ უნდა წაუყრუონ და რაც არ უნდა გააღიზიანოთ ყოფილი თუ დღევანდელი კაბინეტი კვლევებმა, სოციოლოგიურმა კვლევებმა, ეს ამ კვლევებმა ცხადყო და შეიწირა კიდე ღარიბაშვილის თავრობა, რომ საზოგადოების უდიდეს ნაწილს, თვითონ ოცნების ამომრჩეველსაც და ვთქვათ ნეიტრალურ ამომრჩეველსაც, მთავრობისა და ოცნების ხელისუფლების მიმართ აქვს ნდობა აბსოლუტურად დაკარგული და ძალიან დაბალ მაჩვენებლად ჩამოთვლილი. ხელი არ უნდა ქონდეს მთავრობას ჩაყოფილი ხალხის ჯიბეში. ერთადერთი გზა ეს, მე მინდვე ამას ვამბობ, როგორც მხოლოდ ჟურნალისტი კი არა, საზოგადოების თუნდაც ყველაზე უბრალო წარმომადგენელი. ერთადერთი გზა ჯამრთელ რეფორმებთან ერთად ოცნების ხელისუფლებას უნდა ჰქონდეს არჩეული სინანულის გზა, პირველ რიგში აღიარების გზა, რომელიც უნდა იყოს პარალელური ჯამრთელ რეფორმებთან ერთად, რომელიცაც არჩევნებამდე რაღაც უნდა მოასწრონ, თუ უნდათ რომ საზოგადოება რამდენად დარჩებიან ხელისუფლებაში, ამის დობის მანდატს მიიღებენ, ამის პროგნოზი ძალიან ძნელია, თუ უნდათ რომ აი ბიულეტენში სადაც იქნება ჩამონათვალი, რომ აი არ მოუნდეს ადამიანს ბოლომდე გადახაზვა და ბოლომდე იგნორირება ოცნების. ან საერთოდ კარის გამოხურვა არჩევნებისათვის. იმიტომ ორი პროცესია, ერთი არჩევნები ჩვენ ვენდობით საარჩევნო სისტემას და მივდივართ და მეორე როდესაც მას არ მივდივართ, არ ვენდობით და ამ და ეს მეორე ვარიანტი ძალიან მაღალი მაჩვენებლებით არის დღეს საქართველოში. ძალიან ძიმებდა, იმიტომ რომ ერთხელ როდესაც შევარნაძესთან არ მივიდა და ცარიელ უბნებში ჩაყარა. დიახ, ეს დამთავრდა რევოლუციით. მეორეჯერ იგივე მოხდა სააკაშვთან მიმართებაში, როდესაც ღია თაყალბებდა უკვე არჩევნებს და ეს ადგილობრივ არჩევნებზე ადამიანები აღარ მივიდნენ საერთოდ და ყვითელი ავტობუსები დარჩა გარეთ და ეს თემა მსოფლიო დაინახა, რომ ასე იყო და დაამთავრა სააკაშვილის რევოლუცია და ბევრი მისი მთავრობის წევრი ციხეში ზის. ეხლა ყველა რო ვერ ჩაჯდა, ეს სხვა საკითხია და ვიღაცა შურიძეების უფრო მეტი გძნობა, ნაკლები გძნობა, ეს სხვანაირად არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოხდა ისაც უნდა მოხდარიყო და რეალობა გვეუბნება იმას, რომ 2016 წლის არჩევნების წინ არ შეიქმნა შესაბამისი გარემო, საარჩევნო გარემო, ესენი მიიღებენ, ანუ ჩვენ საზოგადოება სხვა გამოსავალი ბოიკოტირების გარდა არ ჩება. პოლიტიკური სისტემა არ არსებობს, ადამიანების საზოგადოების ინტერესები
არ არის გათვალისწინებული, შესაბამისად, სადაც არაფერი არ არის გათვალისწინებული, იქ არაფერი არ ხდება, არაფერი ურთიერთშეთანხმებაზე საუბარი არ შეიძლება, აქ მიდის დაძაბულობა, აქ მიდის პრობა, აქ მიდის პოლარიზაცია და სწორედ ამიტომ ახლა მე მივესალმები კიდევ ერთხელ თქვენ განცხადებას, რომელიც გააკეთეთ თავისუფალი დემოკრატებთან შეხვედრაზე და ამ სხდომაზე და აუცილებლად თუ გინდათ პოლიტიზირებას და პოლიტიკური პოლარიზაციის ხარისხი შემცირდეს, ეს ყველაფერი თქვენ ხელშია, თქვენ უნდა შეასრულოთ. ბურთი თქვენია და მოედანიც თქვენია, ჩვენი უბრალოდ ეს სატელევიზიო გადაცემაა და ხანდახან შეგიძახებთ ხოლმე აქედან თუ რა გავაკეთოთ და როგორ გავაკეთოთ. ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რაც უმძიმესი იყო, ის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო და გარკვეული წარმატება საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობაში ის იყო, რომ ჩვენ შევძელით ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის დაძლევა, პირველი ნაბიჯები გადავდით. მაგრამ შემდეგ რა რჩება? მთავარი არის ბაზრების გახსნა და შრომის უფლების მოპოვება საქართველოს მოსახლეობისათვის ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე. თუ კი ეს არ მოხდა, ეს პროცესი არ დაიძრა, მარინა, ჩათვალე, რომ არაფერი არ შეიცვლება. მარტო ის, რომ ჩვენ სამი თვით გადავადგილდეთ რომელიღაც ქვეყანაში, იცი რას მოგცეს? მოგცეს იმას, რომ საზოგადოება აქედან კიდევ შრომის უნარიანი ნაწილი გავა. ჩვენ თუ არ გვექნა აქ ჩვენი რაღაც საბაზისო სისტემა შექმნილი უკვე ეკონომიკის უკან დაბრუნებასაც არავინ არ იფიქრებს და ნუ გადავრჩებით იმით, რომ დაუშვით გავიქცევით და პოლიტდევლილებათ და რაღაცასნაირად ჩავბარდებით ვიღაცა, მაგრამ ქვეყანა დაიცლება. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენმა მთავრობამ იზრუნოს შრომის უფლებებზე ქართველი ემიგრანტებისთვის, რომ მათ უკვე თავისუფლადაც შეეძლოს გამოსვლა ევროპაში, ჩვეულებრივად თავის სამშობლოში დაბრუნება, თავის შვილების ნახვა, თავის შვილიშვილების ნახვა, დედის, ძმების, ნაცნობების, ასე თქვა, და არ ეშინოდეს ამ ყოველდღიური ცხოვრების, აქაც რამე რომ მოხდეს რა. ხო, შეიძლება ადამიანი, რომელიც წარმატებული ექიმია, რომელიმე ქვეყანაში წარმატებული სპორტსმენია, მოინდომოს, რომ თავისი რაღაც თანხა მოაგროვა და თავისი მოგროვებული თანხით რაღაც პატარა ბიზნესი საქართველოში წამოიწყოს. მარტო ის, რომ სახლი იყიდე, დაკეტე და ნახევარი თბილისი არ ჩაბნელებული ეს სახლები, ნუ ეს საშინელებაა, მე მგონი, დამეთანხმები. ამიტომ გუშინ ჩვენ ქონდა სერიოზული საუბარი თუ რეალობაში რა გააკეთა არჩევნებამდე და რა გააკეთა ქართული ოცნების წარმომადგენლები, ლობისტური ჯგუფის წარმომადგენლები ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე უბრალოდ თუ გახსოვს, როგორი აქტიობა იყო, გავიხსენებ ერთ მომენტს. ყოველ მეორე დღეს ცენტრალურ პრესაში, ეს იყო ნიუ-იორკ ტაიმსი, ვაშინგტონ პოსტი, ლოს-ანჯელესი, ნებისმიერ გაზეთში მიდიოდა საქართველოს ოპოზიციის მხარდამჭერი წერილები, მორალური გამაგრება. მაგრამ რა მოხდა ამ არჩევნების შემდეგ? ეს მუშაობა შეჩერდა ფაქტობრივად. სამი წლის განმავლობაში მოხდა სრული დემორალიზაცია საქართველოს საგარეო პოლიტიკის. წავიდა ერთმანეთზე უარესი სტატიები და ვაშინგტონ პოსტის სტატიები გამოირჩეოდა ამ მხრივ. აი, ეს არის რეალური სიტუაცია. ანუ საერთაშორისო ასპარეზზეც არის ძალიან ბევრი რამ ხელახლა დასაწყები. თუ შეცდომები მოხდა, ის შეცდომებიც უნდა აღიარონ და ბატონმა ბიძინამაც უნდა აღიაროს. თუ არ ვიცი, ეს ახლა დეფაქტო მმართველია ქვეყნის, არ ვიცი არაფორმალური მმართველია თუ რაც არის, ანუ თუ ამ ადამიანს შეუძლია თავისუფალი მოქმედება, კეთილი უნდა ინებოს ამ სამთავრობო ჯგუფმა, როგორც ის არის, და გაარკვიონ რა მოხდა ბოლო სამი წლის განმავლობაში, რატომ ის წარმატებული საგარეო პოლიტიკა და ეს წარმატებული საერთაშორისო მხარდაჭერა რატომ შეიცვალა თავიდან ბოლომდე უზარმაზარი წნეხით. ასეთი სიტუაცია. მე მგონი, ამაში დამეთანხმები, ეს არ არის უბრალოდ შემთხვევითი მოვლენა, ეს არ არის ის, რომ მარტო საგარეო საქმეთა მინისტრებს დავაბრალოთ, რაც ხდება. ეს არის მთლიანად მთავრობის ძალიან ცუდი მუშაობის შედეგი. აი, საერთაშორისო პოლიტიკა გავლენა ჩვენ ფინანსურ მდგომარეობასაც ზეც აღწევს. ბაზრების არ გაუხსნელობა, დონორების უარი საქართველოს შემოსვლაში, ინვესტორების ინვესტიციების შემცირება, ტურისტების ნაკადის შემცირება ცივილური ქვეყნებიდან, მე ამას ხას უსვენ. ეს ყველაფერი ერთ ჯამში, როდესაც შენ ქვეყანაში ცუდი სტატია ცელდება თავრობაზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, იმ ქვეყნის ტურისტი აქ არ შემოვა. ასეთი ვითარებაა.
Ხო, რა თქმა უნდა, და ეხა ვიღაცის 60 შექმნილი სტატისტიკა შედეგში რასაც იძლევა ხოლმე, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, დაწყებული უმუშევრობიდან ტურიზმით დამთავრებული. კი, აი ეს არის მომენტი. შემდეგ რა იყო სააკაშვილის მართველობის დროს იყო სერიოზული ხარდაჭერა, მათ შორის ფინანსურიც. მილენიუმის პროექტს გავიხსენებ, თუნდაც რომელიც რამდენიმე მილიარდი დოლარი დაფინანსდა საქართველოში. ომის შემდეგ სადღაც 4 მილიარდიანი დახმარება მიიღო ქვეყანა. იმისათვის, რომ ქვეყანა ფეგზე წამოდგეს, აუცილებელია ასეთი სერიოზული მხარდაჭერები. ასეთი სერიოზული მხარდამჭერი ღონისძიებების გარეშე დასავლეთის მხრიდან ჩვენ ფონს ვერ გავალთ. ეს არის ელემენტარული. მარტო ჩვენი სახსრებით, რაც არ უნდა პრემიერ-მინისტრმა, ესე იგი, ლამაზად და ტკბილად ილაპარაკოს და ყველაფერი თუნდაც მოინდომოს. მოინდომოს და შეასრულოს კიდევაც. ხო, აი ეს მეორე ფრონტი, ამ მეორე ფრონტზე თუ კი წარმატებები არ მოხდა და თუ კი არ გაიხსნა, თუ კი ინვესტორებს არ შეეშინდათ საქართველოს შემოსვლის და მე არ ვიცი რატომ ეშინიათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს უარყოფითი იმიჯი 3 წლის განმავლობაში სერიოზულად შეიქმნა. მე მგონი ამაში დამეთანხმები კიდევ ერთხელ. აი რა უნდა გაკეთდეს შენი აზრით იმისათვის, რომ ეს საგარეო პოლიტიკური ამ საგარეო პოლიტიკური ჩიხიდან გამოვიდეთ? Ну, პირველ რიგში ალბათ ხელისუფლებამ უნდა მოინდომოს, რომ პოლიტიკური პროცესები ქვეყნის შიგნით ყველა მიმართულებით წავიდეს დემოკრატიული ფორმებით, ჯანსაღი რეფორმებით და საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობით, ასევე მედიისთვის გახსნილი და ანუ ესე იგი ჩვენი ძირითადად რამ გამოიწვია, მე როდესაც ფიქრდები საგარეო მიმართულებით, მე ვიტყოდი ხელისუფლების კრიზისი თუ ჩიხი, ხა როგორც შენ თქვი, როგორც კიდე ისე დავარქვათ, ძალიან ბევრი ფაქტორია, ხა რამოდენიმე რო ჩამოვთვალოთ კიდეც იგივე ვთქვათ, როდესაც ჩვენი უცხოელი მეგობრები თუ არ ნაკლებად მეგობრულად განწყობილებს ხედავენ სასამართლო სისტემა რა დღეშია, მედიისადმი დამოკიდებულება, საკ მხოლოდ მედიისადმი დამოკიდებულება, ხა რუსთავი ორის ჩაგრულის როლში გამოყვანას არ გულისხმობ მე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იგივე ჩვენ მედიის წარმომადგენლები ვართ ამ წუთისათვის და ძალიან კარგად ვიცით რა მდგომარეობა. ზოგადად ადამიანის უფლებები, ზოგადად უმუშევრობის დონე, ну ძალიან ბევრი რაღაც ამ ყველაფერმა განაპირობა. აი ზუსტად იმას ვამბობ, რომ ჯერაც ერთი საგარეო მიმართულებით ძალიან ბევრი პროფესიონალი დიპლომატი უნდა ჩართონ და მეორეც ერთი ქვეყნის შიგნით მაქსიმალურად პროცესები ისე უნდა წავიდეს, რომ გარეთ გავიდეს ნორმალური ინფორმაცია, ჯამრთელი პროცესები რო იქნება შიგნით და გარეთაც რა თქმა უნდა ამას თავისებური გატანას თავისი სჭირდება, ეს პროფესიონალიზმის საკითხია და იცი ხა ამას წინათ ვკითხულობდი, რომ სოციალური ქსელი იყო ამითი აჭრელებული, რომ ეს საერთაშორისო შეხვედრებზე თუ სამიტებზე და იქ და იქ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებიო გამორბიანო, არ უნდათ რომ და ხო, აი რატო გამორბიან? ეს ხა მხოლოდ არ მგონია ხა ენის უცოდინირობა, რომელიც დღეს ყმადაღებული თემაა და ხა შოუებში იცინიან, ხა ეს თარჯიმის საშუალებით ჩვენ რა შეიძლება მოგვარდეს და გამოქცევა არ არის საჭირო. ანუ როდესაც გამორბიხარ, გამორბია რატო? ანუ ხმა არ აქვთ ამოსაღები. ქვეყნის შიგნით ძალიან მახინჯმა პოლიტიკამ, მრავალი მიმართულებით გარკვეულად წარმართა ეს საგარეო პოლიტიკური ჩიხი, რაც მათ აიღეს. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო. პირველ რიგში, როდესაც საზოგადოება შტოების გადანაწილება უარყოფითია, როდესაც საზოგადოება არ მონაწილეობს ფაქტიურად ქვეყნის პოლიტიკაში, როდესაც მედიის წარმომადგენლები იმყოფებიან არათანაბარ პირობებში, არიან პრივილეგირებული მედია, ნაკლებად პრივილეგირებული და საერთოდ დაიგნორებული. და არჩევნებზე საერთოდ რა ხდება ღმერთო? როგორ შეიძლება ჩვენ ამ შემთხვევაში ვისაუბროთ საგარეო მიმართულებით, ვთქვათ, ჩიხიდან გამოსვლაში? პირიქით, ეს ჩიხი კიდე ჩიხი კი არა, ბოლოს უბსკრული იქნება. კი, ნამდვილად. ჩიხი რო იყოს, რა უჭერს? აქ მისი პიროვნული თვისებებიც უკვე საკმარისი, ამიტომ თქვი ალალი და პატიოსანი პროცესების დაწყება, ალალი და პატიოსანი რეფორმების დაწყება და საზოგადოების მიტანა რეალური პრობლემატიკის და თვით აღიარებაც პირველ რიგში. მე რატო ვისაუბრე ამ საგარეო პოლიტიკაზე? რატომ შევახსენე საზოგადოებას ის თუ რა იყო არჩევნებში?
არჩევნებამდე როგორი მხარდაჭერა იყო, თუნდაც იგივე ბიძინა ივანიშვილის. აქ ჩვენ გველაპარაკებია, თურმე ის იყო რესპუბლიკელების პირადი ურთიერთობიდან გამომდინარე და გუშინ ღმერთმა დაიფაროს. მამუკა იყო ჩემთან და იქ ცოტრე ვაკუმი რაც გააკეთა, ხო? ყველაფერი ეს თქვა. ეხლა გუშინდელ ჩვენ გადაცემა ცოტა ისეთი სპონტანური იყო, დაუგეგმავი, შეიძლება არ უყურეს. ამიტომ ის დღევანდელ გადაცემას უყურა გუშინდელ ჩემი და მამუკა ბაკურიას გადაცემა აუცილებლად ნახე და იქიდან გამომდინარე თქვენ მიხვდებით თუ როგორ მუშაობდა ეს ლობისტური ჯგუფი, რა სამუშაო, რა უზარმაზარი სამუშაო შეასრულა იმისათვის, რომ ქვეყანა რეალური ცვლილებების წინაშე დამდგარიყო და აქ მომხდარიყო ხელისუფლების არჩევნების წესით გადაცემა. ეს არის თავი და თავი იმის, რომ ჩვენ მიგვიღეს პირველი კარი, გავიხსნეს და ევროინტეგრაციის პროცესები დაიწყო, მაგრამ უზარმაზარი გამოწვევის წინაშე ვდგევართ და ეს უზარმაზარი გამოწვევა არის ის, რომ ახალი ბაზრები გვაქვს ასათვისებელი, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, კიდევ ერთხელ ვამბობ და შემოთავაზება 2011 წლიდან არის დადებული ბატონი ბარაკ ობამას მიერ, ჯერ კიდევ და ეს არ არის რეალიზებული, რომ ქვეყანა ამავე დროს არის ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი და ამაზე ხელშეკრულებაა გაფორმებული, მაგრამ რეალიზებული არ არის ქართველი ერისთვის, არაფერი არ მოუტანია აბსოლუტურად, ეს არის სამარცხვინო მდგომარეობა, რომ ასეთი უძლიერესი ქვეყანა გვერდით გეთქავს და არაფერი არ ხდებოდეს და ამ დროს შენ ესე იგი აქ ყავდეს რაღაც, ნუ არ ვიცი, ნუ რაღაც წარმონაქმნები არასამთავრობოების საგარეო, ყველაფრის წარმონაქმნ, არაფერი ესე იგი საღი არ ქონდეს რა. ჩვენ გვაქვს კვაზი სისტემა, როგორც საარჩევნო კვაზი სისტემა, არასამთავრობო კვაზი სისტემა, პოლიტიკური, არაფერი რეალური არა გვაქვს, რომ ამერიკელებს უთხრობთ, ჩვენ რეალურად ნამდვილად ვმუშაობთ ჩვენი ქვეყნის შიდა პრობლემატიკის გაჯანსაღებაზე და რაღაც პროცესებს მიყვებით და ვაკეთებთ და ზიანდება მე საგარეო პოლიტიკა. უკვირთ რატომ, ეხლა რო შეუვარდები რუსთავეორ და შენ ამის ალტერნატიული არაფერი არ გაგაჩნია და რუსთავეორი წამოღება რო გინდა, შენ სასარგებლოდ რო გინდა იმუშაოს, მე შედეგები და მე სამარცხვინოდ რო გამორბიხარ უკან გამოგდა ბუნძულებენ იქიდან, როცა ჩვენ გაქვს ესე იგი დავცინით ხო იმ კაპიტან გიგაურს, მაგრამ შენ არაფერი არ შექმენი ამის ალტერნატ საპირწონედ, რა თქმა უნდა, შენ არ მოგწევს NDI-ის კვლევები, მაგრამ არ დრო შენ შიდა კვლევები, თავისუფალი კვლევები არ ჩაგიტარებია და ტყუილად ოცნებობს ვიღაცა, რომ ეხლა თქვათ გადამდგარი პრემიერი ღარიბაშვილი თუ იტყოდა, რომ 190,000 ხო თუ არ ვწდები სამუშაო ადგილი, შენ და 10-დან 9 ადამიანი დასაქმებული დაიჯერებდა, რომ 10-დან 9 ადამიანი დასაქმებული და აი ვის უნდა ამას თვითონვე არჯერა თავისი სიტყვების და ეს ფიქრობდა, რომ ეს დახურული ქვეყანაა კორეა და დააჯერებდა საქართველოს, რომ ეს არის მართლა ესეთი სიტუაცია, როგორც ხშირად ხუმრობენ ხოლმე, რომ აგერო ჩრდილო კორეა და სამხრეთი სულ მეშლება ერთმანეთში. ანუ კიდევ ერთხელ ვაგეუბნებით გასაგებად, რა გაარკვიეთ რა მოხდა არჩევნებამდე და კეთილიინებეთ, გაარკვიეთ არჩევნების შემდეგ, რატო არის ასეთი ძიმე ბეწოლები. არა, ეს რა გაარკვიე კერეს გარკვეულწილად შენ რა ძალიან კარგად იციან. ეხლა აი ამ კრახს ესენი საზღვარგარეთ რომ მიდიან. სწორედ მარინა პასუხს ვითხოვ ამაზე, რა რა მოხდა, მე უნდა ვიცოდე. როდესაც ეს საერთაშორისო მნიშვნელობის ღონისძიებებში მონაწილეობენ თუ რაღაცა საპარლამენტო ჯგუფების წარმომადგენლების რაღაცა ცარკეული შეხვედრებია, დარწმუნებული ვარ, რომ ესენი ხა ცუდი გამოთქმა და მართლა შუბლით ეჯახებიან იმ სიტუაციას, რაც თვითონვე გამოიწვიეს და ეს ანარეკლის საზღვარგარეთ. მაგრამ აღიარება არ უნდა. უბრალოდ აღიარება არ უნდა, რომ ეს ძალიან მშვენივრად იციან. ეხლა იქიდან იმიტომ არ გამორბიან, რომ მეორე შეხვედრაზე ეჩქარებათ. მათ ძალიან კარგად იციან, რომ თავი არ აქვთ გამოსაყოფი და იმიტომ გამორბიან იქიდან და მე ეხლა ის ყმადაღებულ შოუებში, რომ თითქოს ენის უცოდინრობის გამო ნეტა მარტო პრობლემა ეგ იყოს. ამას სახელმწიფო მოაგვარებს. ჩვენ საუბრობთ სახელმწიფო პრობლემატიკაზე. შოუს არ ვაწყობ და არ მაინტერესებს უსუფაშვილმა საახალწლო თიზია შური ღარიბაშვილზე ცოლის შეურაცხყოფის გამო და საერთოდ დრო არის დამთავრდეს, დრო არის დამთავრდეს, როდესაც პირად ურთიერთობებს სახელმწიფო ინტერესების საპირწონედებდნენ და ხშირ შემთხვევაში გადააყოლებენ ხოლმე კიდეც. ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. საახალწლო შურის ძიებები, სამაგიეროს გადახდები და ასეთი რაღაც წკიპუტები მაპატი ამ გამოთქვისადმი, ეს
თავიანთ სამზარეულოში დაგეგმონ, განახორციელონ, მოინელონ, უბრალოდ ამას ნუ შეწირავენ და ნუ ჩარევენ ამაში ქართულ ხალხისა და სახელმწიფოს ინტერესებს. ამიტომ კიდევ ერთხელ შევახსენებ, ქართულ საზოგადოებას ჩვენ პრეზიდენტიც გვყავს და ამიტომ პრეზიდენტთან მივდივარ ასეთი პირდაპირ ალავერდით გადავდივარ. მანაც ესე იგი მოი თუ ის ახსოვს, ესე იგი მესიჯებზე ვირას წერდა, ესეც უნდა ახსოვდეს, როგორი მხარდაჭერა იყო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. Და პირდაპირ კიდევ ერთხელ შევახსენებ მედიის მხრიდან, რომელიც მაშინ გამოდიოდა, შეგვიძლია სტატიები ამოვიღოთ, ხო, იმ დროინდელი და შემდეგ უკვე შემდგომი დროინდელი წერილები და ის საზოგადოების ბრივი აზრი დასავლეთში როგორ დამუშავდა უკვე ყველაფერი ამის საწინააღმდეგო. და თქვენ დასვის თქვენ ვალდებული ხართ, რომ დასვათ ეს კითხვა, რატომ შეიცვალა, რატომ გაფუჭდა საქართველოს როგორც სახელმწიფოს იმიჯი ასე მწარედ და მათ შორის ბიძინა ივანიშვილიც უნდა იყოს დაინტერესებული და პრემიერ-მინისტრის და ჩვენ გუშინ კიდევ ერთხელ ამ საკითხებში რაღაც ნაწილზე ვისაუბრეთ მამუკასთან ერთად დანარჩენ ფაქტურად გაგრძელებას ვაკეთებ. მე უბრალოდ მამუკას გარეშე ხვალისთვის მამუკა კიდევ ერთხელ იქნება და კიდევ ერთხელ დამატებით ინფორმაციას ამ მიმართულებით მოგაწვდა. თქვენ როგორც სახელმწიფო მოხელეები, უმაღლესი ჩინოვნიკები, ვალდებულები ხართ, რახან მე გავაჟღერე, ეს შეისწავლოთ. ეხა პროკურატურა ხო არა ხართ, რომელიც ყველაფერზე იმის პოზას იღებს, რა ქვია, სირაქლემას პოზას და არაფერი რო არის. და ბოლოს თვითონ ვარდება შავდღეში. შავდღეში. ამიტომ რახან გესმით, თქვენ ხართ პრეზიდენტი, მოგმართავთ, რომ გაარკვიეთ. მე არაფრით არ მომწონს ამ უზარმაზარი გამოწვევების დროს, როდესაც სოფლიოსი გარდაქმნები ხდება, უზარმაზარი ტექტონიკური ცვლილებები ხდება სოფლიო პოლიტიკაში, საქართველო იყოს ყველასგან მივიწყებული, მიგდებული სახელმწიფო. აი მეც მინდა პრეზიდენტთან დაკავშირების შენს განცხადებას გამოვეხმაურო და შეუერთდე და ის მინდა ჩემი რჩევაც იქნებოდა და სურვილიც, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ჩაგრულის მანტია უნდა მოიხსნას და რეიტინგის და პოპულარობის ხარისხი იმით არ უნდა დაგეგმოს, რომ თქვათ, რაც უფრო მას თქვათ რეზიდენციის წართმევით თუ უფლების წართმევით დაჩაგრავს მის თქვათ ვიღაცას შეეწოდება და პრეზიდენტის თემა არ უნდა იყოს რეზიდენციის თემა. აი ეს მინდა თქვენ ბატონ პრეზიდენტს მინდა მიმართო, რომ თქვენ ვალდებული ხართ არა ოცნების პოლიტიკური გუნდის, არამედ სრულიად საქართველოს ამომრჩევლის წინაშე. და დრო არის ეს დაითავისოს. სახელმწიფოს წინაშე. თქვენ არავის არც მადლობას უნდა უხდიდეთ რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს, რაც არ უნდა დიდი ღვაწლი ქონდეს მას თქვენს გაპრეზიდენტებაში და ჩვენ ეს რაც არ უნდა მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, დროა რომ საქართველოს პრეზიდენტმა თავისი პასუხისგებლობა აიღოს, თავისი ვალდებულებები შეასრულოს, რაც მას სახელმწიფო და კონსტიტუცია ავალდებულებს და აი ამ სიმაღლიდან ისაუბროს, რა თემასაც არ უნდა შეეხებოდეს და რა აუდიტორიის წინაშეც არ უნდა უხდებოდეს მას გამოსვლა. მას უნდა პირველ რიგში ახსოვდეს წინასაარჩევნო დაპირებები და გეუბნებოდეს სიმართლეს. აი საქართველოს, რომელსაც დღეს ისედაც დაჩაგრულია იმით, რომ თავისი ტერიტორიების დიდი ნაწილი ჩამორთმეული აქვს და საოკუპაციო ჯარი დგას მის ტერიტორიებზე, არ ჭირდება საწყალი და შესაბრალისი პრეზიდენტი. მას ჭირდება პასუხისგებლობით სავსე პრეზიდენტი, რომელიც ჩართული იქნება მის ყოველდღიურ ცხოვრებაში და მხოლოდ თქვათ დუშეთიდან თუ საცხოვრობს, დუშეთიდან ან ავლაბრის რეზიდენციიდან ესეთი კანტიკუნტად არ შეეხმიანება. ხო, თუ კი არ ეხება საქმე მის ესე იგი პირად კომფორტს, ამ შემთხვევაში პრეზიდენტი, რა ვიცი, სხვა შემთხვევაში უნდა მონაწილეობდეს საზოგადოებრივ ცხოვრებაში რა, თავისთავად. სადაც გნებავთ, იქ იმუშავეთ და როგორც გინდა იქ იმუშავეთ. სამუშაო დროის ამოწურვის შემდეგ რა საქმითაც გნებავთ, თქვენ დაკავდით მხოლოდ აი ამ ვალდებულებებს ქართველი ხალხის წინაშე ნუ გაექცევით. იმ დროს, როდესაც ასეთი სერიოზული პრობლემატიკა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უზარმაზარი გამოწვევები ამ სოფლიოში, 24 საათი ჩვენი საზოგადოება გადართული ეხლა ელისაშვილის მირა მიწერა. გუშინ აქ პირდაპირ გავაჟღერე თემა, რომ ფაქტობრივად არა პირდაპირ იქ თავი მოუთხოვიათ იგივე ბაკურიასთვის, რომელსაც მიმართეს, რომ აი მათ ისინი აყალიბებენ რაღაც ფონდს პოლიტი და იქ ჩაერიცხა ფული. არ ჩარიცხა ამ ადამიანმა ეს თანხა? ვერც მიიღო
ვერც მიიღო შესაბამისად პოლი უბრალოდ რეაბილიტაციაზე არ არის საუბარი 6 წლიანი ციხეა დღესაც გარანტია რისთვის არა რამიზეზით მე არ მესმის უბრალოდ სიკეთის მეტი ამათღა ჩემი მეგობარი არ არის 90-იანი წლები და ჩვენი პოლიტიკური გზები გაიყარა მიუხედავად იმისა რომ ერთ პოლიტიკურ პარტიაში ქრისტიანულ დემოკრატიულ ახალგაზრდულ ასოციაციაში ვიყავი არ მინახია 20 წლის განმავლობაში სადამე მან ყოველ შემთხვევაში თუ კი ადამიანმა ამდენი სიკეთე გაგიკეთა კეთი ლინებე და შენ სიკეთით გადაუხადე რა. რა თქმა უნდა. აი იმას ვკითხულობ ახლა ის რომ გელს და წეროს ის რო არის იგავი გუშინა ეს თქვი ზუსტად და როდესაც წერომ ამოუღო გელს გაჭხერილი ძვალი და მგელმა თავი წააგლიჯა ხო წერო ჩვენ რა წეროები ვართ ანუ დაგეხმარეთ გვერდი დაგიდეკი დღესაც გვინდა რომ რაღაც სიკეთე იყოს და როგორც ესე იგი გამაგრებ შენ წელს და როგორც კი სკამზე გამაგრდები მეორე დღეს ამ საზოგადოებას უნდა შემოუტრიალდე და ის უნდა დატო პოლიდევნილად ის უნდა დატო ესე იგი სახელმწიფო დამნაშავედ და ზუსტად სახელმწიფო დამნაშავეები გახადო კონსტიტუციის გარანტიები გარანტები და დააჯინო უვადო სამსახურებში ასე ვთქვათ. აი ეს არის რეალური მდგომარეობა, ასრულდა ესე იგი ნაცმოძრაობის იმძალების ესე იგი დაკადილი და დანაკადები, რომ ესენი თქვენ ყველაფერს მოგატყუებენ, ფაქტობრივად ყველაფერს გადაგაგდებენ, ესენი არის მატყუარები და რაც გითხეს ფაქტობრივად გვისრულდება. ამიტომ პატივცემულო პრემიერ-მინისტრო და პატივცემულო პრეზიდენტო, თქვენ ერთობლივი მუშაობით შეგიძლიათ მთელ ამ გამოწვევებზე პასუხი გაცეთ, წინასაარჩევნო დაპირებები არ უნდა დაგავიწყდეთ არავითარ შემთხვევაში და საზოგადოებას უნდა ელაპარაკოთ სიმართლე. ჩვენ შეგვიძლია იმ ცვლილებების გატარება, რომელიც ქვეყანისთვის ასაესოდენ აუცილებელია. ჩვენ შეგვიძლია ნორმალური წესერი ურთიერთობების, მართლაც სტრატეგიული პარტნიორების ურთიერთობების დამყარება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იგივეს ვიტყოდი ევროპასთან და ეს რომ შესაძლებელია ეს კარგად ჩანს უკრაინის მაგალითზე გუშინაც ეს ვახსენე უკრაინას 5000 დასახელებაზე მოუხსნეს ყოველგვარი გადასახადები როგორც ამერიკის შეერთებული შტატების შიდა ბაზარზე ისე ევროპაში სრული პრეფერენცია აქვს თან რა არის იცი მარინა საინტერესო ის რომ უკრაინის საქონელი დაუბეგრავი გადის და ჩვეულებრივ თავისუფალი ყოველგვარი რეჟიმები მასზე მუშაობს უკრაინა იმდენად ბიუროკრატიული და ამავე დროს ესე იგი თავისნაირი სხვანაირი ქვეყანა არ ვიტყვი როგორც ეს ამერიკული და ევროპული საქონელი პირიქით უკრაინის საბაჟოზე იბეგრება და ანუ ცალმხრივი გზა არის გახსნილი უკრაინისთვის. ჩვენ შეიძლება ასეთი პრეფერენციები არ დაგვჭირდეს და არ გვჭირდება, მაგრამ ამ დონორების დახმარებები, ფინანსური მხარდაჭერა აუცილებლად გვჭირდება. სხვანაირად ამ ორმოდან ვერ ამოძრებით, გეუბნებით რა. ეს ლობისტური კომპანია და იმაში ერთ ადამიანში კი არა, სხვა მოძებნე და სხვასთან ერთად გააკეთეთ, მაგრამ სწორი პოლიტიკა გაატარეთ. გაატარეთ ის პოლიტიკა, რომ საქართველოში ნამდვილად სახელმწიფოს ვაშენებთ ჩვენ და ნამდვილად აი საშინაო პრობლემატიკა არ უნდა მოქმედებდეს შემდეგ საგარეო ჩვენ ურთიერთობებზე. სხვა შემთხვევაში ჩაიძირებით შემოკარგებო და ამას ეს სრულად როგორც პოლიტიკოსი და ძველი და როგორც პოლიტოლოგი სრულად ალალ ესე იგი პროგნოზს გაძლევთ ყოველგვარი დაფინანსების გარეშე ვაძლევ ხოლმე იმ პროგნოზს და შემდეგ ის შედეგები მართლდება როგორც ვაფრთხილებდით ყოფილ მთავრობას ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით არაერთ ჭკუით მოქცეული იყო საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით ერთი კაბინეტებში ნუ არ ჩაიკეტებოდა მეორე გაეტარებინა რეფორმები მესამე და საზოგადოებისთვის ეთქვა ალალის სიმართლე და ბოდიში მოხდა თუ იყო რაღაცა საჭირო ამისი არ უნდა შეშინებოდა თქვენ ბატონებო არაფერი თავის სამართლებელი არ გაქვთ ერთიანულ ნაციონალურ მოძრაობასთან და სააკაშვილებთან ბარამიძეებთან იქ რავი თარგამაძეებთან და ასე მათ ქართველ ხალხთან აქვთ პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვენ თუ გაქვთ რაიმე ესე იგი სათქმელი და თავის სამართლებელი გაქვთ პირდაპირ ქართულ საზოგადოებასთან ჩემთან მარინასთან რა ვიცი უამროვი ჩვენაი მარინასთან და ათასობით გიორგისთან. ასეთ ადამიანებთან, რომელთაც ალალად და პატიოსნად დაგიჭირებს ხარი. ის რომ ეხლა დღეს რაც ხდება სასამართლოში არის სამარცხვინო სიტუაცია და ეხლა მე არც იუსტიციის საბჭო მაინტერესებს დღევანდელ ვითარებაში და არც გვენეტაძის პიროვნება და არც იმ მურუსიძის პიროვნება. ეს იმის გამო რომ ჩვენ არ აგვაქვს სახელმწიფო სისტემა არ არსებობს, ანუ არ არსებობს აღმასრულებელი სისტემის და სასამართლო სისტემის დაყოფა. ფაქტობრივად აღმასრულებელი სისტემა ჩვენ ხო ვიცით, რომ ცდილობს სრული კონტროლი მოიპოვოს
სასამართლო სისტემა, ზუსტად მურუსიძისნაირი მოსამართლეები ჭირდება ამ შემთხვევაში ამ აღმასრულებელ სისტემას. ზუსტად ამ შოთაძისნაირი პროკურორები ჭირდება, რომელიც ასევე შესანიშნავად მუშაობდა შოთაძე და იყო საუკეთესო კადრი ადეიშვილის აღმოჩენა იყო თავის დროს. ჩვენ რა დავაშავეთ? რაღაც ამაზე თვალი დახუჭო და თქვა, რომ არ ვიცით რა ხდება. Да, ამ ფონზე, რომელიმე ჩინოვნიკს ამბიცია ეყოფა და ამ მრჩეველს ჭალეში წამოაყვედრებს, რომ გაანთავისუფლა ნაციონალური მოძრაობის 9-წლიანი სადისტური მართველობისგან და კიდე 1000 ეპიტეტი, რომელთაც იშველებენ, კი ბატონო, მაგრამ განაიმათი წარმომადგენლები, იგივე ხაშოთაძის მაგალითი თქვით, თვითონ არ ყავთ დღეს ხელისუფლებაში, ვის რას აყვედრიან? ზაქარიაშვილმა მორიგი გრანდიოზული აი დაგლიჯა განცხადება გააკეთა რა, პუტინის მოწოდება დაეხმარებაო აფხაზებს და ოსებს გადაწყვეტილების მიღებაში. გრანდიოზე დაეხმარება, ესე იგი შო რა თვალსაზრისით და რა გადაწყვეტილებაში? აი ეს აღარ გავიმარტა, მაგრამ რაშიც დაეხმარება კარგად ვიცით, მაგრამ აი ესეთ სასწაულ ბედნიერ განცხადებებს გიკეთებს ეს ადამიანი. დანარჩენი უკვე პრემიერ-მინისტრია დამოკიდებული. ახლა რაც შეეხება მათ ესე იგი შიდა პოპოლიტიკურ ურთიერთობებს რა, სულად მომზადებელი გუნდია. ამ მომზადებელ გუნდში რა თქმა უნდა პელეა რესპუბლიკური პარტია. ეს არის წარმოუდგენელი ძიმე სიტუაცია რაც პარლამენტში, მაგრამ რაც არის ხო, იმ რესურსით მაინც უნდა გაკეთდეს ქვეყნისთვის სასარგებლო საქმე. თუცა მეეჭვი მეპარება იქში და ერთმანეთში ეს დაპირისპირება არ მიცემს არანაირ პოლიტიკურ ლიდერს, არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს არ მიცემს, რომ რაიმე ღირებული გააკეთოს ამ ქვეყნისათვის. აი ამ შიში მაგ ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ ერთმანეთზე უარესი და მძიმე შემადგენლობა. ახლა მე ვთქვი პირდაპირ ერთ-ერთ ქალბატონზე, რომელსაც ჰქონდა საუბარი ჩვენ მეგობართან ამერიკის შეერთებულ შტატებში და რა ვიცი, თუ ასეთი საუბრები სხვა პოლიტიკოსებთან იყო ან სხვა ადამიანებთან იყო, ეს კიდე უარესი, ხო? აი ესეთი მდგომარეობა. ეხლა პრემიერ-მინისტრის პოსტზე ვინც არ უნდა დანიშნო ამ სიტუაციაში, შემდეგ ვერ შეცვლის გამოსავალს, ვერ მოძებნის, მაგრამ თუ არ შეუძლია და თუ ვერ შეძლებს ბატონი პრემიერ-მინისტრი ვალდებულია, ბატონი გიორგი კანდიდატი უფრო სწორედ ვალდებულია ეს განცხადება დროულად გააკეთოს, რომ შემდეგ განცხადების გაკეთება არ მოუწიოს წინასაახალწლოდ არ რაღაცა გარკვეული მიზეზებით ერთ-ორ სამთვეში ვიღაცის დავალებით. ანუ თავად უნდა გადაწყვიტოს, არის რამის გამკეთებელი თუ არ არის, მესმის რამძიმე ვითარება და პირველ რიგში უბრალოდ საკადრო საკითხებში უნდა მიიღოს სერიოზული და უმძიმესი გადაწყვეტილებები, რომ ეს არაადეკვატური, არასერიოზული დამოკიდებულების მქონე საზოგადოებისთვის მიუღებელი პიროვნებები უნდა მოიცილოს, ასე ვთქვათ, ჩამოაცილოს სახელმწიფო სახელოებს და მიიყვანოს ის ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ საზოგადოების ხარდაჭერით და რომელსაც აქ ცოდნა გარკვეული. ახლა სხვა რა უნდა უთხრათ? სხვას მეც ვერაფერს ვერ ურჩევთ. აი ეს არის ზუსტად ის მძიმე და პატრიოსანი რეფორმები, რომელიც ქვეყანას ჭირდება. პირველ რიგში იწყება კადრებიდან, სტალინიც ასე ამბობდა, რომ კადრები წყვეტს საქმეს. ამ კადრების გამო იქნება დიდი ერთმანეთის კადრებები, მე დარწმუნებული ვარ, მათ შორის პარლამენტში, მაგრამ ეს გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა და თავის ესე იგი სოფხედელობაც პრინციპში უნდა გვითხრას. აქ რაზე ვაკიცი კიდევ ერთხელ დღეს გამომჩა, უნდა მეთქვა აუცილებლად ამ აგრეთწოდებულ ევროპულ არჩევანზე, უნდა თქვას ის თუ არის ევროპული არჩევანი, ეს რას ნიშნავს? მათ ვინმე კმილაშვილის მიერ გაკეთებულ ევროპულ არჩევანს თუ ნამდვილ ევროპულ არჩევანს? რომ არ მინდა რომ ეს იდეოლოგიური კლიშე გამოყენებული იქნეს ქართული საზოგადოების წინაამდე. როდესაც არაფერს არ აკეთებ ევროპულად, ყველაფერს აკეთებ ცენტრალურ აზიურად, ცენტრალურ აზიურად, აზიურად, ესე კონტინენტალურად, მონღოლური სტილის სახელმწიფო, ფეოდალური სტილის სახელმწიფო. და ამ დროს იძახიროთ ჩვენ ვართ ევროპული სახელმწიფო. ამაზე უფრო დიდი მარაზმი და დიდი ესე იგი დანაშაული ქართული საზოგადოების წინაშე კიდევ სხვა რა უნდა ვთქვა? მე მგონი სათქმელი ხარ ბოლო ერთი წუთი და მე და არა, ისეც არაფერს პრინციპში მინდა შემოუერთდე შენს
ნათქვამს, რომ ნამდვილად ევროპული გზა, რომელზედაც და ევროპული არჩევანი, რომელზედაც საქართველოს სახელი ძალიან ხშირად განცხადებას აკეთებენ, ეს ბოლო 25 წელია რამდენი პოლიტიკური გუნდიც კი უნახავს, გვინახავს ჩვენ ხელისუფლების სათავეში, სინამდვილეში ეს ყველაფერი შემოატრიალეს საქართველოს საწინააღმდეგო და საქართველო მიიყვანეს იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაშიც დღეს არის. ამიტომ მართლა მე ვისურვებდი, რომ ხელისუფლებმა პირველ რიგში ახალმა გუნდმა პოლიტიკურმა მთავრობის პირველ რიგში კარგად გაიაზროს, თვითონ გაიაზრონ თუ რას ნიშნავს ევროპული გზა, თუ რას ნიშნავს საქართველოსთვის ევროპული გზა, ევროპული არჩევანი და თუ ეს გააზრება იქნება ჯანსაღი, თუ აი ეს ყველაფერი გადავა, ეს აზროვნება გადავა აი ნამდვილად მოქმედებაში, დარწმუნებული ვარ, რომ შედეგი გაცილებით უკეთესი იქნება და გადავა მოქმედებაში და არა ანტიქმედებაში, რაც ამოგაფრთხილებს და შედეგიც არ დააყოვნებს მე ამისი ღრმად მწავს. ანუ ჩვენ ვიცით ყველა ის სფეროს, რაც იმ სფერო, რაც არის საქართველოსში პრობლემატური, ჩვენ ვიცით, რომ ერთი ადამიანის არჩევით ეს არ შეიცვლება, მაგრამ ეს თან შეიძლება, ეს ძიმე სიტუაცია შეიძლება შეიცვალოს ხოლმე დამოკიდებულებით, ურთიერთ დამოკიდებულებით ადამიანების, მათ შორის ქვეყნის ფორმალური თუ არაფორმალური მართველების ერთობლივი გადასაწყვეტია, როგორი იქნება, რა ფორმებით მიიღებს საზოგადოება ქვეყნის მართვაში მონაწილეობას, თუ კი ისინი გადაწყვეტენ ეს ფორმალური და არაფორმალური მართველები, რომ საზოგადოება ერთ ნაპირზე უნდა იყოს და თვითონ მეორე ნაპირზე უნდა იყოს და ყველაფერი ეს ნორმალურია, რაც დღეს ხდება, მაშინ ძალიან სერიოზული კრახის წინაშე დგება სახელმწიფო. მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ესა რევოლუციური გამოსავალი, ამის შემდეგ თქვენ ეს დაახლოებით სადღაც 2 წელი მეტი არ დაჭირდება, 2 წელიწადი მეტი არ დაჭირდება, იმიტომ ამ სიტუაციიდან გამომდინარე 2016 წლის არჩევნები ფაქტობრივად დაგემხობათ თავზე, ჩაიშლება ელემენტარულად, არ მოხდება ასეთ პირობებში არჩევნები, ვერ ჩატარდება, ვერ მოატყუებს საზოგადოებას. ახლა მეათე ხარისხოვან თემებზე იქ საუბარი, რომ ახლა მაჟორიტარული ოლქების საზღვარი სა უნდა გავიდეს, ეს არაფერს არ ნიშნავს. ძირითადად არის თანასწორი თავისუფალი არჩევნები და ნორმალური გარემო არჩევნებს აჭირდება ის. შესაბამისად, შემდეგ უკვე სოციალური გამოწვევები და სოციალური გამოწვევებს კიდე ამ ეს უკვე მასშია საგარეო პოლიტიკის გარეშე ვერ აკეთებს საგარეო პოლიტიკას კიდე შესაბამისად ქვეყნის სახელმწიფო შტოების დაყოფის გარეშე და დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნის გარეშე ვერ აკეთებს. ანუ თლიანობაში ეს არის ერთი ჯაჭვი, მაგრამ თუ სადღაც ამ ჯაჭვის, ესე იგი, გაწყვეტა არ დაიწყე, რაღაც მოქმედება არ დაიწყე, ამოცანას ვერ შეასრულებს ვერც ერთი ხელისუფლება ვერანაირად. აი ამის თქმა მინდოდა ამ ნოტზე დავამთავრებ დღევანდელ გადაცემას და ნუ 4 შაბათს იმედია მამუკასთან ერთად, იმედია 4 შაბათს 3 საათისთვის მამუკა ბაკურიასთან ერთად მორი გადაცემა შემოგთავაზებ, სადაც გავაგრძელებ ჩვენ საგარეო ურთიერთობების პრობლემატიკაზე და რეალურ მდგომარეობაზე საუბარს. მადლობთ ყურადღებისათვის. ნახვამდის.